სულის გამგებლობის კიდევ ერთი კანდიდატი ცნობილია სახალხო პარტიიდან, კერძო პროფესორი ვახტანგ ფარცვანია იყრის. ვახტანგ ფარცვანია სამოქალაქო მოძრაობა სამშობლოს მაძიებელთა თავმჯდომარეა. ეს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ პარტია ქართული ოცნების წევრი იყო, თუმცა მოგვიანებით პარტია დატოვა. აქამდე ზუგდიდის გამგებლობის კანდიდატი მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას ჰყავდა წარმოდგენილი და ის სამეგრელო ზემო სვანეთის ყოფილი გუბერნატორი თენგიზ გუნავა. გადაწყვეტილია უკვე სახალხო პარტიიდან ვიყარო კენჭი ზუგდიდის რაიონის გამგებლად. პრიორიტეტს მიმანიჭებს სოფლის მეურნეობის განვითარებას, ახალი დარგების აღორძინებას, რა თქმა უნდა, თუ იქნება მთავრობის ნება.